პარტია თავისუფალი საქართველოს დედოფლისწყაროს რაიონული ორგანიზაციის აქტივისტს თანასოფლელებმა სასტიკად სცემეს. შემთხვევა სოფელ საბათლოში მოხდა არტიომ ოსეფიანს თავის არეში ბლაგვი საგნით მიყენებული აქვს მძიმე ჭრილობა. ოჯახის წევრები მომხდარს ოსეფიანის პოლიტიკურ აქტიურობას უკავშირებენ. Artiom Osepians sama tanasoplelma tavis areshi blagvis sagnit mralobit ijrilobebi miaqena. Osepiani mdzime tgivilebit rayonul saundqopushi moatavses. Ijriloba ori nagari daedo, egariso. Neuropatologmanaga sherqeva araris jerjerobit dakureba unda. Თავისუფალი საქართველოს დედოფლისწყაროს რაიონული ორგანიზაციის აქტივისტის ცემას წინ უძღოდა პარტიის მიერ გამოცემული გაზეთების გავრცელება. დაზარალებულის დედა მომხდარს ოჯახის წევრების პოლიტიკურ საქმიანობას უკავშირებს. და ვინახეთ სიცხლიანი. ისეთი სიცხლიანი არ ვიცით, ვერ გავიგეთ რა ჯეგონებაზე არისო, ვერ გავიგეთ. მე გავიგეთ, რომ ეს იქ მუშაობდნენ თუ რაღაცა დაუტყიათ. იყო სამი წლის წინ არჩევნების დროს. ჩეიბი ჩიბი ორი წელი გაატარან, ეხლა კიდე აი ახლა. გაზეთ დავარიგებ თუ რასაც ვაკეთებთ, აი ეს გადანაშაულებები, მე რას ვაშავებ? თავებიდან ბიბლიოთეკიდან გავათავისუფლე. პარტიის აქტივისტებზე გახშირებულ ზეწოლის ფაქტებზე საუბრობს თავისუფალი საქართველოს კახეთის რეგიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელიც. ეს არის ჩვენი კოორდინატორი საბათლოში ქალბატონი და მისი შვილი არის ჩვენი აქტივისტი და აი ამ აქტივისტს თქვენიც რო გაზეთები გავორცელეთ ცოტა ხნის წინ და ჩვენ ხედავთ რომ აი სამგან აქვს თავი გატეხილი ტვინი შერყევა აქვს და ძალიან მძიმე მდგომარეობაშია. მომხდარის შესახებ სხვადასხვა ვერსია აქვს სკოლის პედაგოგსა და ფაქტის ერთ-ერთ თვითმხილველს. სიყო პირადი ჩხუბი და არანაირი პოლიტიკური საქმე არ იყო. არტიომ ოსეფიანის თემის ფაქტზე გამოძიებას დედოფლისწყაროს რაიონული პოლიცია აწარმოებს.